ჩვენ გავაგრძელოთ საარჩევნო თემატიკაზე საუბარი და თავდაცვის პოლიტიკაში არსებული ხარვეზების შემდეგ დავიგოთ რა ხდება რეგიონებში. არჩეული მერების მარცხი თუ ცენტრალური შტაბებიდან არასწორად წარმართული საარჩევნო სტრატეგია. რატომ არ შეერა მომრჩეველს რუსთავსა და თელავში ოცნების დაპირებების? ფაქტია, მუნიციპალიტეტებში დაგროვილი პრობლემები საარჩევნო შედეგებში აისახა. კომუნიკაციის ნაკლებობა ხალხთან თუ ორი წაგებული ოლქი? ნახეთ მარია მოშხელის სპეციალური რეპორტაჟი. როგორ ფიქრობთ, სალომე ზურაბიშვილის დამარცხება თელავში რამ განაპირობა? არ ვიცი. თელავში პოლიტიკაზე საუბარს ყველა ერიდება. საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურიდან მეოთხე დღეს გამოკითხულთა აბსოლუტური უმრავლესობა ამბობს, რომ არ იცის, რატომ მოიპოვა გრიგოლ ვაშაძემ უპირატესობა მათ ქალაქში. არ ვიცი, მე პირადად იმის ხმარ ვიმიცია. საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურში ქვეყნის მასშტაბით სალომე ზურაბიშვილმა ფაქტობრივად სრული უპირატესობით გაიმარჯვა. დაამარცხა 71 ოლქში ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი. გრიგოლ ვაშაძის სასარგებლოდ არჩევანი მხოლოდ თელავსა და რუსთავში გააკეთეს. ჩვენ დავიწყეთ ძალიან მეთოდური მუშაობა იმ სიცრუის კამპანიის წინააღმდეგ, რომელიც იყო 400-ლარიანი პენსიის თემა. ზოგადად ცალსახა არის, რომ მთელი ეს კამპანია იყო აგებული სიცრუეზე, ტყუილზე. ვინ ვერ შეძლო დახმარებოდა ამ მომრჩევლებს გაერკვიათ გზა საარჩევნო კამპანიის ტყუილ მართალში, საარჩევნო შტაბმა თუ მუნიციპალიტეტის მაღალჩინოსნებმა? პირველ რიგში ოლქში საარჩევნო შედეგებზე სასაუბროთ სალომე ზურაბიშვილის საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელთან მივედით. საარჩევნო შტაბმა ძალიან აქტიურად იმუშავა, როგორც პირველ ტურში, ასევე მეორე ტურში. ფაქტიურად არც ერთი ის გასაკეთებელი საქმე არ ჩაგვარდნია, რომელიც უნდა გავხორციელებინა. ძალიან მცირედით დაემატათ მომხრეები და ჩვენ საკმაოდ გავზარდეთ ჩვენი მომხრეების რაოდენობა დაახლოებით. კი, და ნუ არ დაგვაკლდა დაახლოებით 776 ხმა, რომ გამარჯვება მოგვეპოვებინა. საარჩევნო შტაბში შეიძლება ითქვას, რომ საკუთარი მუშაობით კმაყოფილები არიან. პირველი ტურის შემდეგ 9383 ხმიდან მხარდამჭერების რაოდენობა 15868-მდე გაზარდეს. თუმცა სალომე ზურაბიშვილს ოლქში უპირატესობის მოსაპოვებლად 776 ხმა მაინც დააკლდა. პირველადი ინფორმაცია, რაც შემიძლია გითხრათ, ეს არის ალბათ უფრო მეტად კომუნიკაციის პრობლემა, რომელიც ალბათ გამოსასწორებელი იქნება მომავალში. არჩევნების შედეგების გამომწვევ მთავარ მიზეზად მოსახლეობასთან კომუნიკაციის ნაკლებობა დასახელდა. ამიტომ ქალაქის არჩეულმერთან იმის გასარკვევად მივედით, ხვდებოდა თუ არა მოსახლეობას და ხომ არ იყო არჩევნების შედეგები ერთგვარად მისი მუშაობის შედეგიც. მერი ადგილზე არ დაგხვდა. მის აღებში გვითხრეს, რომ გუბერნატორთან სამუშაო შეხვედრაზე იმყოფებოდა და გვიან მიგვიღებდა. ვიდრე შოთან არეკლიშვილი გუბერნატორთან თელავის პრობლემებზე საუბრობდა, ჩვენ თავად მოსახლეობას ვკითხეთ, იცნობდნენ თუ არა მერს და როგორ აფასებდნენ მის მუშაობას. არ ვიცნობ და არც ვიცი რა გააკეთა ქალაქისთვის. არ ვიცნობ ქალაქის მერს. არც ახალ დაგვა არ ვიცი. არ შეხვედრება. არა. და არც ვიცი ვინ არის ქალაქის მერი. არ ვიცი ვინ არის. არა, ნამდვილად არ ვიცი. იცნობ თუ არა პირადად ან შეხვედრი ხართ თუ? კი, როგორ არა, აი გაელვებით რომ იტყვიან რაღაც ღონისძიებაზე. ამ ქონია შეხება არასდროს. არჩეული მერი ამომრჩევლის ნაწილს დაავიწყდა. ვისაც ახსოვს, ამბობე, რომ ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება მუნიციპალიტეტში ვერ მოესწრო. წლებია წყლის პრობლემაა იმ უბნებში, სადაც სალომე ზურაბიშვილმა ყველაზე ნაკლები ხმა მიიღო. სწორედ ამიტომ მუნიციპალიტეტის მუშაობის შედეგებთან საარჩევნო შედეგებსაც აიგივებენ. ყველამ უნდა დავინახოთ, რომ რაღაც კეთდება. ქალაქის მერია თუ გამგებელია თუ ვინც არის, უნდა ვიცნობდეთ აუცილებლად. ალბათ ხალხი უკმაყოფილო იყო უფრო მეტად ვიდრე სხვა რეგიონებში. და მე მგონი ხალხის განწყობა ეგარი, რომ დაუჯერებლობაა და გაუმართლებლობა. ხალხის განაცხენებული არის ბევრ ამეზე და რა ვიცი, ალბათ მუშაობა წავა მთელი წლის განმავლობაში. დათქმულ დროზე მისვლის მიუხედავად სამუშაო ოთახში მერი ისევ არ დაგხვდა. მერიიდან გუბერნატორის მისაღებში გადავინაცვლეთ და გვიან ღამით ინტერვიუ შედგა. ძალიან რთულია, თქვათ, მთლიანად თითოეული მოსახლის, თქვათ, მისვლა თითოეულ მოსახლემდე და თითოეული მის ადამიანის გაგება, თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა ყველა მაქსიმალურად მეც პირადად და მერის თანამშრომლებიც რა თქმა უნდა მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ უშუალო კონტაქტში ვიყოთ მოსახლეობასთან.
პასუხისმგებლობა სიზიარებს, თუმცა ვერ აკონკრეტებს რა იყო საჭირო და რა ვერ გააკეთა. სამაგიეროდ საუბრობს უკვე გაკეთებულ საქმეებზე, რომელიც როგორც ჩანს თავად ამორჩეველმა კარგად ვერ დაინახა. მე ვიზიარებ, რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობას ვიღებ იმაზე, თუ რაც მოხდა. Რომ გარკვეული შეცდომები, გარკვეული პრობლემები იყო, თქვათ, მოსახლეობასთან კომუნიკაციის თუ სხვა და სხვა. მოსახლეობასთან შეხვედრების გააქტიურებაზე სიმართლე გითხრათ, ამას არ ვსაკლისობთ, იმიტომ რომ მოსახლეობასთან ურთიერთობები ჩვენ სხვადასხვა საშუალებებით გვაქვს. პასუხისმგებლობის საკუთარ თავზე აღება უფრო მეტად უჭირს რუსთავის არჩეულ მერს, თუმცა ფიქრობს, რომ სამომავლოდ ეფექტიანი მუშაობისთვის მერიაში სტრუქტურული ცვლილებებია საჭირო. დღევანდელ პირობებში ალბათ უფრო მეტად მოქნილი უნდა იყოს და გარკვეულწილად რეორგანიზაციაც ჭირდება მერიის სამსახურებს, რომელსაც უფრო მეტი პასუხისმგებლობით, მეტი კომუნიკაციით დაამყაროს ურთიერთობა თავის მოსახლეობასთან. რუსთავის მერი ვინ არის? არ ვიცი. როგორი მერია? ძალიან კარგი. აი რა გააკეთე? პიროვნება. რა გააკეთე მე რა ვიცი რა. რა გააკეთე? რა შეიცვალა ქალაქში მას შემდეგ რაც ახალი მერი ყავთ? ძიაფეს დაწყოს. ძიაფეშიც. ავტობუსები მოუწესრიგებელია და უშტელემენტარულად. გზებია დასამთავრებელი. წყალი იტიშება ხშირად ისე რომ არ ვიცით. ადგილობრივმა ხელისუფლებამ უნდა გააკეთოს ის რაც მას ეკუთვნის გასაკეთებელი. უნდა მიხედოს ქალაქს. ქალაქს. უნდა ქონდეს კომუნიკაცია ხალხთან. ალბათ არაკეთებდა ბახან. თავად ირაკლი ტაბაღუა არაერთ განხორციელებულ პროექტზე საუბრობს. არჩევნებში არასასურველ შედეგს კი რამდენიმე მიზეზით ხსნის, მათ შორის არჩევნებამდე ვერ მოსწრებული საქმეებითაც. გარკვეულწილად პრობლემები შექმნა გარკვეულ ლოკაციაზე ქალაქში, სადაც ათეული წლები ელოდებოდნენ მოსახლეობა ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას, რაზეც ჩვენს მიერ დაახლოებით აპრილის თვეში მოხდა კონტრაქტების გაფორმება, მაგრამ კომპანიების არაკეთილსინდისიერმა საქმიანობამ ბოლომდე ვერ მიიყვანეს და ხელშეკრულებით გათვალისწინებულ ვადებში ვერ მოახდინეს აღნიშნული სამუშაოს დამთავრება. სალომე ზურაბიშვილი საარჩევნო კამპანიას რუსთავში თავად ირაკლი ტაბაღუა ხელმძღვანელობდა, თუმცა პირველ ტურში სალომე ზურაბიშვილის მიერ მიღებული 24%-ის შემდეგ ტაბაღუა ირმა მეცხით ჩაანაცვლეს, რომელმაც შტაბი ხელახლა დააკომპლექტა საკუთარი ნდობით აღჭურვილი კადრებით. არ მქონია ინფორმაცია დღესაც კი რაკეთდებოდა გუშინ არასწორეთ ან სწორეთ პირდაპირ გეტყვით. ერთადერთი რაც შემიძლია გითხრათ პირველ ეტაპზე რაც გამოიკვეთა უფრო მეტად იყო მისატანი ჩვენ რუსთაველებამდე ის იკეთე რაც კეთდებოდა ამ ქალაქში. ქართული ოცნების მიერ საარჩევნო კამპანიის დროს დაშვებული შეცდომები უფრო რთული გამოსასწორებელი აღმოჩნდა თელავსა და რუსთავში. ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ირაკლი სესიაშვილის განმარტებით ამ ორ ოლქში მეორე ტურის შედეგებზე გავლენა ნაციონალური მოძრაობის ცრუ დაპირებებმა და შავმა პიარმა მოახდინა. ყველა რეგიონს თავის სპეციფიკა აქვს. თელავი ყოველთვის იყო და გამოირჩეოდა თავისი ოპოზიციური პოზიციებით, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ ქართულმა ოცნებამ არ შეგვიძლია და არ გვაქვს იმის რესურსი, რომ ჩვენი ამორჩეველი დავარწმუნოთ იმაში, რომ ქართული ოცნება დგას სწორ გზაზე, სწორი პოლიტიკა, რა თქმა უნდა, პრობლემები არის, გამოწვევები არის, ხარვეზები არის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ქართული ოცნება არის ის ძალა, რომელსაც შეუძლია ქვეყანა სწრაფად და ეფექტურად განავითაროს. სრული ანალიზის გაკეთებამდე უფრო კონკრეტული მიზეზების დასახელება, რატომ ვერ მიიღეს თელავსა და რუსთავში სასურველი შედეგი, ყველას უჭირს, თუმცა მუნიციპალიტეტებში თანხმდებია, რომ შეცდომების გამოსწორებაზე მუშაობა დროულად უნდა დაიწყონ. ჩვენც თანხმდებით, რომ ამომრჩეველი არჩეულს მხოლოდ წინა საარჩევნოდ არ უნდა ცნობდეს და ესაუბრებოდეს, სხვა შემთხვევაში დაახლოებით იგივე შედეგი იქნება სხვა დროსაც.